გლობალ ტივის სატელიტური თეფშების დაყადაღების შემდეგ პრობლემები ადამიანებს ექმნებათ, ვისაც კომპანიამ ანტენები დაუმონტაჟა ზესტაფონში მეოთხე საბავშვო ბაღის დამლაგებელს. ანა ჩინჩალაძეს მუნიციპალიტეტის თანამშრომლები სატელიტური ანტენის დადგმის გამო სამსახურიდან გათავისუფლებით და 600 ლარიანი ჯარიმით ემუქრებიან. მას ანტენის მოხსნას თხოვენ. ანალოგიური მდგომარეობა გურიაში, სადაც პოლიციამ გლობალ ტივის აბონენტები დასაკითხად წაიყვანა, მათ შორისაა 70 წელს მიტანებული მოხუცი. ზესტაფონში მცხოვრებ ანა ჩინჩალაძეს მუნიციპალიტეტის თანამშრომლები სამსახურიდან გათავისუფლებით და ფულადი ჯარიმით დაემუქრნენ. მიზეზი გლობალ ტივის ანტენა. როგორც ჩინჩალაძე ამბობს, მასთან მუნიციპალიტეტის თანამშრომელი მადონა სახელაშვილი უცნო პირებთან ერთად მივიდა და ანტენის მოხსნა მოსთხოვა. ანა ჩინჩალაძე ზესტაფონში ბაღში დამლაგებლად მუშაობს. მითხრეს, რომ აი ეს ანტენა უნდა ჩამოიღოთო, თორემ მოვლიანო, ჯარიმას მოგცემნო, სამსახურიდან მოხსნიანო, 600 ლარიანი ჯარიმაც მოგივათო, დაგვაბალეს სამსახურიდანო, სასწრაფოთო, ვისაც ეს ანტენები გააჩნიათო, დაახსნევინეთ ყველასო. მადონა სახელაშვილი მომხდარს სიცრუეს უწოდებს და ბრალდებას უარყოფს. მსგავსი ფაქტი მე არ მქონია, გენაცვალე მიბძანდით მას. არა, გენაცვალე ვერ გეტყვით, მსგავსი ფაქტი მე არ მქონია, არ ვიცი, ვერ გეტყვი ვერაფერს. საერთოდ მასეთი რაღაცა პირველად მესმის და აგდი თუ ინფორმაცია. სატელიტური ანტენა ციალა სიხარულიძის და მისი მეზობლების 7-საათიანი დაკავების მიზეზი. როგორც სიხარულიძე აცხადებს, ისინი ჯერ გურიის სამხარეო პოლიციის მთავარ სამმართველოში, შემდეგ კი დასაკითხად ბათუმში გადაიყვანეს. ვინ დაგიმონტაჟებ და ვინ რამდენი წლის იქნებოდა და თუ იცნობთ ახლა რომ ნახოთ ის ადამიანი მართლაც ვერ ვიცნობ, რა ვიცი ახლა მე რა ვიცი. შეკრულება მოგთხოვის, რომელიც გლობალ. კი. კიდევ ერთი დაკავებული ამბობს, რომ პოლიციაში იმით დაინტერესდნენ, თუ რისანაცვლოდ ამონტაჟებდნენ თეფშებს გლობალის თანამშრომლები. ძირითადად დაინტერესებდნენ, რომ თუ მკითხენ ამას კი გიდგამთ, მაგრამ ხაი მიეციო ივანეშვილს. მე ვთხარე, ბიძია, თქვენს მომიტანეთ რა 19. ადევე მე ძიქნადგინა, მე არავისარო მომიტანე მე ვთხარე. ვაუჩერი და მადლობა გადაუხადე იმ ხალხებზე. ისე იყო აგანეს მეთქი. ციალა სიხარულიძე, როგორც აღმოჩნდა, პირველია რა, ვინც გლობალის ანტენის გამო დასაკითხად წაიყვანეს. პოლიციაში ქალბატონს რიგში დგომა მოუწია.